ეკეთი თოჯინები თანამედროვე სტილის შტრიხებით შექმნილი ქართული ტრადიციული სამოსი და ნაციონალურ თემაზე შესრულებული სხვა ნამუშევრები. მხატვარ მეთოჯინე, დიზაინერი და დამწყები მხატვრები ერთი მიზნით გაერთიანდნენ და გამოფენას სახელწოდებით ხელოვნება მშვიდობისათვის გამართეს. ექსპოზიციებს, რომელიც მომავალში სტრასბურგში გამოიფინება, ამჟამად ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმმა უმასპინძლა. გამოფენა ხელოვნება მშვიდობისათვის ემსახურება და ატარებს მთავარ მესიჯს მსოფლიო დონეზე. ამჯერად სტრასბურგში ევროსაბჭოს წევრი ქვეყნებისთვის იმართება გამოფენა და შესაბამისად ვაწვდით მესიჯს, რომ ჩვენ ქართველებს, ჩვენს თანამოძმე ოსებთან და აფხაზებთან ერთად გვინდა მშვიდობიან საქართველოში ცხოვრება. აი ეს არის მაგალითად სვანეთის წარმომადგენელი, გათანამედროვებული, აქ ყველანაირი ქსოვილი არის თავისი თავიდან დაწყებული. გამოყენებული და რაც მთავარია კიდევ, თუკისხვეძე არის თანამედროვე აქსესუარები, აქ არის სუფთა ისტორია ჩვენი. დიზაინერმა თამარ ნადირაძემ ქართული ნაციონალური კოსტიუმების თანამედროვე სტილში გადაწყვეტას 7 თვე მოანდომა. აჭარული, რაჭული, აფხაზური და საქართველოს კიდევ სხვა კუთხეებისთვის დამახასიათებელი 14 სამოსი მოდელებმა სპეციალურად გამოფენისთვის მოირგეს. გამოყენებული არქეოლოგიურ აღმოჩენილი აი ეს ბალთები, სამოსები ზოგიერთ კოსტუმში და ძალიან მოხარული ვართ, რომ ჩვენ ქვეყანას წარვადგენ. ანუ ეს არ არის კომერციული, ეს არის გამოფენა იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაგვიცნონ ჩვენი ნიჭიერება, ჩვენი ისტორიით, ჩვენი კულტურით. თეა გუნთაიშვილმა გამოფენაზე დამთვალიერებელს ხელნაკეთი ქართველი მამაკაცების თოჯინები წარმოუდგინა. ყველა სამოს ჩემი ხელით ვაკერა, ანუ არ ვიყენებ საკერავ მანქანას და მინდა ჩემი თოჯინებიც, როგორც ქართული მამაკაცები, როგორც სამოსიც იყოს შემოსრები, გავაცნოთ მთელ მსოფლიოს და ვაჩვენოთ მათ, რომ ჩვენ ნამდვილად ძალიან ნიჭიერი და ლამაზი ერი ვართ. გამოფენა ანსამბლმა ალილომ გახსნა. საღამოს მუსიკალურად უჩა კორძაიას ბენდი აფორმებდა. ძალიან დიდი პატივია და ძალიან დიდი მასპინძლობა ამავე დროს, როდესაც შენი ქვეყნის სახელს ატარებს, შენი ქვეყნის სახელი გინდა ქვეყნის გარეთ გაიტანოს. ეს ყველაზე კაი საშუალება არის, მე მგონი, შენი ქვეყნისთვის. ის დიდი მადლი, ის დიდი კულტურა, რაც ჩვენ გავგაჩნია. ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ქართულ კულტურასა და ისტორიას მსოფლიოს 1 მაისს უკვე სტრასბურგში გამართული გამოფენიდან გააცნობენ.